78 წლის ეთერ მომულაძე უკვე 50 წელია ყოველ დღე აწყურიდან სოფელ ფერსამდე მოსწავლეებთან შესახვედრად 7 კილომეტრს გადის. პედაგოგი ფერსის საჯარო სკოლაში მუშაობს, ამბობს, რომ საყვარელი საქმის საკეთებლად კილომეტრების გავლა არ ეცნელება. მიჩვეული ვარ უკვე, არ არის ჩემთვის. მე შეიძლება ადგილობრივებსაც ვასწრებ იქ მისვლას და ერთი შემთხვევა იყო თუ ორჯერ რა, მთელი ჩემი იმის ორჯერ ეს არ ვიცი, წყალდიდობა იყო თუ რაღაცა, გზები არ იყო და ავტობუსები არ დადიოდა და ფეხით ავდიოდით ხოლმე. კი, ყოფილა. ფეხით ავსულ ვარ. ბავშვობის ოცნება პედაგოგი გამხდარიყო 19 წლის ასაკში აიხდინა სკოლის კედლებში გატარებულ ნახევარ საუკუნეს მისი მოგონებები და საოჯახო ალბომები ინახავს. აი, ახო ხაც. ეს ჩემი მასწავლებლები, ახალციხელი მასწავლებლები მყავდნენ ხოლმე, აი მესამე კლასში ვარ. აი ეს მუგარეთის სკოლაში გადაღებული. თავდაპირველად მუშაობა მშობლიურ სოფელ მუგარეთის 8-წლიან სკოლაში დაიწყო. მალე დაოჯახდა და საცხოვრებლად აწყურში გადავიდა. აწყურის სკოლაში სამსახური ვერ ნახა და მუშაობა ფერსის სკოლაში დაიწყო. ამბობს, რომ პატარებთან ურთიერთობა ყველაზე კარგად გამოსდის. აი ჩემ მასწავლებლებს რო უყურებდი ხოლმე, აი მუგარეთის 8-წლიან სკოლაში რომ ასწავლიდნენ, აი იქიდან გამიჩნდა სურვილი. აი ესე შემიყვარდა ეგ პროფესია. დაწყებით, იცი რატო ამირჩიე, ეს არის. მეც ფიზიკურად პატარა ვარ. ახლა დიდ ბავშვებთან რა მოხდა, ახლა ჩემსავით პატარაი აღარავინი არ იქნება, მაღალ კლასებში ცხოვ შეიძლება, მაგრამ უფრო ჩემი ტანის გულისთვისაც ავირჩიე დაწყებითი. დაწყებითების პედაგოგმა უკვე 14 თაობა აღზარდა, ამბობს, რომ მთავარი რამაც სკოლაში 56 წელი გააძლებინა, საქმისადმი სიყვარული და მონდომება იყო. ესე იგი, მასწავლებლის გული არ ბერდება, მე მგონი, მე ასე ვარ. ბებრად თითქოს არ მომაქ რაღაცნაირად თავი. ისევე თითქოს ენერგია მამიშვრება და ეს ცოტა ახლა მეც მეუხერხულება ამხნის რო ვარ და რაღაცა რო ვასწავლი და მე ვიტყვი ხოლმე თუ კი ოდნავ რაღაც შეფერხება მექნება ისევე უნდა დავყო. აბა ვინ მომიყვება გაკეთილს? ეთერ მომლაძე ახალციხის მუნიციპალიტეტის სკოლების მასწავლებლებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პედაგოგია. ამბობს, რომ ჯერ პენსიაში გასვლას არაპირებს, სკოლის კედლებში დარჩენას იქამდე გეგმავს, ვიდრე გაკვეთილების ჩატარება შეეძლება.